მაგას ამბობთ თქვენ უყურებთ ყველაზე მოდურ გადაცემას Fashion Times და თუ თქვენ გსურთ რომ თქვენი ტანი სამოსი 100 ბალიანი ქულიდან 100 ქულით შეაფასონ, მაშინ აუცილებლად უნდა ესტუმროთ თბილისის მოლში მდებარე Banana Republic-ის ბრენდის მაღაზიას, რადგან აქ ხომ მხოლოდ ხარისხიანი, გემოვნებიანი და დახვეწილი ტანი სამოსი იყიდება მხოლოდ თქვენთვის. ცნობილი ამერიკული ბრენდი Banana Republic-ის ჯერ კიდევ 1978 წელს შეიქმნა. ენთუზიასტი მოდის მოყვარული წყვილის მელ და პატრიცია ზიგელერების მიერ. ბრენდის დახვეწილი სტილი და გემოვნებიანი სამოსი მალევე გახდა საკმაოდ მოთხოვნადი. ახლა კი პატარა ექსკურსიას გაგვიწევს და გაგვაცნობს თუ რა ბრენდია Banana Republic-ი. ქალბატონი მაია, ქალბატონ მაია, მოგესალმებით. Music Box-მაც შემოიჭყდა Fashion Time-მა თქვენს ბრენდის მაღაზიაში და რა კოლექციას თავაზობთ აქ მოსულ მომხმარებელს დღესდღეობით? დღევანდელ დღეს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ გაზაფხული 2015-ის კოლექცია, რომელიც კიდევ უფრო დაემატება ცოტა ხანში ჩვენს მაღაზიას. გიწერიათ ლუქის აწყობა, რომელიც მთლიანი ლუქი რაღაცა თანხას წარმოადგენს. აქ ყავთ თქვენ წარმომადგენლები, რომლებიც ურჩევენ აქ მოსულ მომხმარებელს თუ რა ლუქი შეარჩიან და ურჩევენ. ყველა ჩვენს მომხმარებელს დავეხმარებით, რომ შეარჩიონ თავისათვის საინტერესო ტანსაცმელი და საინტერესო ანსამბლი. გაზაფხული 2015-ის კოლექცია არის. კოლექცია არის, როგორც არის ფორმალური ტანსაცმელი სამსახურისათვის, აგრეთვე თვე ბევრი არის საღამოს კაბები, კოქტეილის კაბები. დავიდეთ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, როგორი საღამოს კაბები გაქვთ. აი ეს ერთ-ერთი, ესეც 2015 წლის უკვე კოლექცია. 2015 წლის კოლექცია არის ეს ულამაზესი კაბა. ჩვენ ყავს ახალი დიზაინერი Marisa Webby, რომელიც არის ჩვენი კრეატიული დიზაინერი და Banana-ს ძალიან დიდი მოპოვება იყო, რომ Marisa გადმოიყვანა, ძალიან ცნობილი. გადმოიბირეს, გადმოიბირა, კი ბატონო. 1983 წელს უკვე პოპულარული ბრენდი Gap-ის ოჯახმა იყიდა. დღეს მსოფლიოში არსებული 600 მაღაზიიდან ერთ-ერთი იმყოფება თბილისში, კერძოდ თბილისის მოლის სავაჭრო ცენტრში პირველ სართულზე და უკვე 2012 წლიდან დიდი პოპულარობით სარგებლობს ქართველ მომხმარებელ შორის. ხშირად გონიათ, რომ ჩაჩაჩული შარვალი, ცოტა განიერი შარვალი უფრო მალავს სხეულის ნაკლს, მაგრამ მე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ რაც უფრო გამოყვანილია და კარგი ხარისხის დენიმ ბრენდის ჯინსი გაცვიათ, მით უფრო ძალიან კარგ ტანს აჩენს. როგორ არის? საერთოდ ჩვენ მივცემთ ჩვენს მომხმარებელს ასეთ რჩევას, რომ როდესაც ცოტა უნდა პრობლემურია ტანი, პრობლემური ტანი არის, ანუ უფრო ასეთი მასიური არის ქალბატონი, ჯობია ყოველთვის ჯინმედენიმი იყოს, ჯინსი იყოს მუქი ფერის, ყველანაირი გაქიქილების და გახევების გარეშე მუქი ფერის მარტივი ჯინსი და უნდა იყოს ან სწორი, ან სკინი. ეს არის უკვე გაზაფხული ზაფხულის კოლექცია, როგორც ვიცით. იცით რა, ჩვენთან არის დააყოფილი გაზაფხულის კოლექცია, მერე დაახლოებით აპრილის თვეში გვექნება ზაფხულის კოლექცია. გაზაფხულის კოლექციას კიდე დაემატება ძალიან ბევრი, უკვე მარტის დასაწყის. დაახლოებით 8 მარტიდან გვექნება ახალი, ასე ვთქვათ, ნაკადი ჩვენი ტანსაცმელის კოლექციის. ჩვენთან მაღაზიაში შეიძლება ყველა ტიპის ადამიანმა ნახოს თავისთვის სასურველი და შესაფერისი ტანსაცმელი. მათ ვინც უპირატესობას ანიჭებს კლასიკურ ტანსაცმელს და მათ ვინც უპირატესობას ანიჭებს უფრო სპორტულად ჩაცმას. ხანდახან ეგოისტურად მითვლიან იმას, რომ სულ უპირატესობას და ყურადღებას ვაქცევ ქალების განყოფილებას, მაგრამ Banana Republic-ში მე აღმოვაჩინე, რომ მამაკაცებისთვის განკუთვნილი ცალკე ოთახი არსებობს, სადაც რაღაცა განსხვავებული ტანისამოსი იყიდება და მაიკო, რა არის ეს განსხვავებული ადგილი, რომ უკავია მამაკაცებისთვის? მამაკაცების კოლექციას რეალურად უკავია 3 ოთახი, სადაც როგორც ვთქვით, ყველა გემოვნების მამაკაცმა შეიძლება ნახოს თავისთვის შესაბერისი ტანსაცმელი. ეს ოთახი საინტერესო არის იმით, რომ ჩვენ აქ გვაქვს, ესე ვთქვათ, ჩვენი non iron კოლექცია, რაც ნიშნავს შარვლებს და ზედაბოლოებს, რომელსაც არ ჭირდებათ გაუთოვება. ფეხსაცმელის და ჩანთების დეპარტამენტი და აქაც შეგიძლიათ ძალიან ხარისხიანი, ნატურალური ტყავის ფეხსაცმელი შეიძინოთ, როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. Banana
არ არის ფეხსაცმლის ბრენდი, მაგრამ სწორედ ეს არის საინტერესო, რომ ძალიან კომფორტული არის ჩვენი ფეხსაცმელი და ისევ და ისევ ეს არ არის ფეხსაცმელი, რომელიც მარტო ერთი სეზონისთვის არის. ყოველთვის არის ახალი კოლექცია, ყოველთვის არის რაღაცა შეთავაზება, რაღაცა ფასდაკლებაზე. ასე რომ, იჩქარად 70%-იანი ფასდაკლება დიდხანს არ იქნება, რადგან უცები ღიდება, უცებ მიაქვთ, იმიტომ რომ ასეთ ხარისხიან ტანისამოს დამერწმუნეთ, ნამდვილად სხვა ბრენდის მაღაზიაში ვერ ნახავთ. ქართველი მომხმარებელი განებივრებული არის მუდმივად განახლებადი კოლექციით და მრავალფეროვანი არჩევანით.